Gheorghe Rurua va numi Rabișul Istinam de Gruru Amromelic, Naționalul Rimot Zraubis Hamjdomaris Arčanepšnik, Amelias Mkhardam Čeria, Socialul Xel Šidac Era, Arsebov Sečui va numi Rabișul Istinam de Spetsam Sahurabis Urtiești Tobișe Saheb, Misivet Kmitnik Amelias Retrogradi Mohelebi, Ebrțuian Manam de Gigaurcel de Potoe Bisadac, Šinegan Sakmetok Opili, Ministri Regionem Šišehodrebia Sahuli, va numi Rabișul Naționalul Rimot Zraubis Mkhardam Čerepsada, Opili Heli Suklebi Salovani, Uzgabebis Armumat Genleb Šefta Mašem de Krac, Naționalul Rimot Zraubaši Taumčdomaris Asarčevat Šida Sarčevno Kampanija Daitsko, Nika Melies Mkhardam Čerepis Uluproakti Urat Saubroben Rom Mirabišuli Sarčevno Procesa Pši Levan Habeišuli Sasargeblo Tereva Rasacisini Zala Uklebistuis Brzola Sukavšireben, Mindinare Procesa Psapaseben Politiko Sebi. Da, una, ca te ca sad vas restoran și sotahnit, nu, i kheda vino, sa sa stum roepši, barepši, kafeepši, a este cum cuma cehve drebi, zel de bada, nu e gheha, nu, e hamati gada sa cveti, e hamati avi anti arce ulic za arida, gegma, rupi krobenu, e se șei zerba politicuri procese vis martua. Tu ki vin me sur, sađero politica, mi pi krob, a mi sad tu ispirvali racu na gake, tu su na gambovi den martlac, otahe vidan, cehve drebi dan im pnel, kafe barepši, restornevši da, halkši gambovi den, halkši. Ეს არის საჯარო პოლიტიკა და არა კულუარული პოლიტიკა. Თუ კი ვინმე აწყობს ზოგადად ვიძინა ივანიშვილს ნაციონალურ მოძრაობაში, ეს არის მანო მერაბიშვილი წინა პოზიციებზე. Ამ ფორმაციაში რა თქმა უნდა მისთვის სასრული ნაციონალური მოძრაობა როგორც მეტოქე. Ნიკა მელიას ებრძვიან რეტროგრადი მოხელეები მერაბიშვილის თამადობით. პოლიტიკიდან წასული გამდიდრებული ადამიანი საზოგადოებისთვის უნდა გახდეს კეთროვანი, მიუღებელი. ივანიშვილსაც აწყობს მერაბიშვილის დაბრუნება მთავარ ოპოზიციურ ძალაში. Პირად საუბრებში ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან მერაბიშვილი მიშა სააკაშვილს აბრალებდა ომის დაწყებას. დიდი ეჭვი არსებობს მისი და რუსული სპეცსამსახურების ურთიერთობის შესახებ. Აქ მოკლედ დავწერე მთავარი აქცენტები. Მე ვუჭერ მხარს ნიკა მელიას, ვუსურვებ გამარჯვებას როგორც შიდა, ასევე მომავალ არჩევნებში. Არ ვიცი თუ რამე პირადი დაპირისპირება აქვს და ამის გამო მსგავსი განცხადებები კეთდება, გულწრფელად გეუბნებით, რომ წუ ხარ. Ჩემი აზრით ანეკდოტია, მაგრამ დაანჩენი გიორგის კითხეთ. დიახ, ლევან ვარშალომიძე და მისი გუნდი ღიად მიჭერს მხარს. Diah, vano Merabishvili tu chadi sadme da tu vinmes amobilizebs imistvis rom chven generaluri bzola gvak rusi oligarkis tsinaamdeg da amaze da amaze shishebia kartulotsneba da bizina ivanishvili da eshinodes შეძლიათ ნებისმიერი კითხვა ჩემი აზრით ამასთან დაკავშირებით დაუსვათ თავად ვანო მერაბიშვილს და როცა ლაპარაკობთ რაღაც სფარულობაზე არ ვიცი ეს ადამიანი ფოტოებს იღებს და სოციალური ქსელით ავრცელებს და მეტი საჯაროობა რა უნდა იყოს არ ვიცი თქვენ თუ ფიქრობთ რომ ადამიანებს ვინმე უნდა აუგზავნოს გადაადგილება ან სადმე თუ წავა ამაზე აი სამივლინებო ბარათები უნდა გამოწეროს თუ სადმე კაბინეტი და ოთახი ვიცით მისი არ ვიცი დაურეკეთ და კითხეთ ყველას კონსტიტუციური უფლება განახორციელოს პოლიტიკური საქმიანობა მათ შორის საუბარია პირდაპირ კითხეთ ახლა რა საუბარია ამ პარტიის ყოფილ გენერალურ დივანზე და ადამიანზე, რომელმაც მიხეილ სააკაშვილთან ერთად დააფუძნა ეს პარტია. ამიტომ სულად მისი გადასაწყვეტია როგორ მოიქცევა. უბრალოდ ამ არჩევნებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები და ის ხალხი, ვისაც უნდა რომ ეს პარტია გახდეს უფრო ძლიერი და მოქმედი. Უფრო ეფექტური ბიძინა ივანიშვილთან ბრძოლაში და არა ესე ჩამყაყებული, როდესაც ელემენტარულ დისკომფორტს ვერ უქმნის ამ ხელა პარტია. ბიძინა ივანიშვილი 21 საუკუნეში ძალიან უხერხულია და საკუთარ ჩვენ მხარდამჭერების დაცინვა შეურაცხყოფა, რომ 21 საუკუნეში ვერ ხერხდება მარტივად ელექტრონული ბაზით ადამიანების რეგისტრაცია არჩევნებისთვის. Შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ვანო მერაბიშვილი ჟურნალისტების კითხვებს არ პასუხობს. მერაბიშვილი ზაზა გოროზიასთან და ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად ფოთის ერთ-ერთ რესტორანში შენიშნეს კითხვა ფარულ ჩანაწერებზე, რომელთა გავრცელებაში მელიას გუნდი მერაბიშვილის კლანს ადანაშაულებს. უპასუხოდ დარჩა. ასევე პასუხი არ არის კითხვაზე, თუ რატომ არ თანამშრომლობს ვაკეში მომხდარ ინციდენტზე მერაბიშვილი გამოძიებასთან. Ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება ამჯერად ურთიერთ ბრალდებების შიდა პარტიულ არჩევნებზე რეგისტრაციასთან დაკავშირებულ მახარვესებმა გამოიწვია. გიორგი მომლაძე არჩევნების არალეგიტიმურობაზე ალაპარაკდა. ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარის ასარჩევად ხმის მიცემა 28 იანვარს დაიწყება.
Zogiert adamians tu surs rom telesambavi tsarmoachinos gamartlebad imisa rom ver miigebs kark shedeks kho es ari meore saketkhi magram tvite sistema aris gamartuli qela is mankiereba romelits zogadat am partiastan asotsirdeboda akhla isini ertmanetis samtrod iqeneben amas qolapers is rasat sakhmtsipos tsina amdeg iqenebden akhla ertmanetis tsina amdeg iqeneben araperi akhali da utsnauri da amoutsnobi am procesi namdulat araperia bolonde tsarmoachina politicul mațal în isahe romelic realurat ca și da, am răspunsul. Mihal Saakashvili s-a șelis ca davate bazian, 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 s-a Ortodox terapeuti gahla gahlaut batoni covida man sa samoto sunda moaxsenu sim tramve bishe sakhir rats sakashuma miigo penitenciul gatsebulobash koptis periodchi ramkunalobo chauta da rogor da ase shem am dasqvis sakhzodze ba sakashuli gahlaut im zimi amakopi da im diagnozebi davadebuli romelis tavis ertemsxebi tvalisenob sajelis moxtizem da tavis ulobas da garda amisa aris diagnozebi romelis sajelis tvalisenob sajelis gadavadebs tu miqvebit saetet proces tu rats khdeba ეს არის სირცხვილი, ეს არის კატასტროფა, იმიტომ რომ აქ საუბარია არამხოლოდ ის ჩვენი ქვეყნის ისტორიის წარსულზე, აწყოზე და მომავალზე თუნდაც, აქ არის საუბარი ადამიანის ჯანმრთელობაზე და ადამიანის სიცოცხლეზე, რის დაცვის გარანტი უნდა იყოს სახელმწიფო საბჭოს ჯერჯერობით ამას ვერ ხედავთ. სასამართლომ მართალია ფიქცია არის, მაგრამ ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა და კარგი იქნებოდა რომ ეს სასამართლო წყვეტდეს ამას განსაკუთრებით მათ შემდეგ, რაც გუშინ ქართული ოცნების სპეცდანაყოფამმა ეგრეთ წოდებულმა ხალხის ძალამ თქვა რომ დასავლეთ უნდა თურმე მიხეილ სააკაშვილის ლიკვიდაცია. პირდაპირ ესე გამოაცხადეთ, ეს არის პრევენცია, ამაში ვხედავ პირდაპირ რუსულ კვალს ხელწერას, რომ ადამიანი გაანადგურონ და პასუხისმგებლობა კი არ აიღონ ამაზე, არამედ დააბრალონ სხვას. ეს არის წინასწარ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა. ქვეყანაში ფაქტია, რომ არაერთი წელია უკვე პოლიტიკური მართსაჯულების პროცესებს უყურებთ, ნაცვლად სასამართლო და სამართლიანი პროცესებისა. კონკრეტულად ეს მოსამართლე აღმოჩნდება თუ არა ტყვე ამ პოლიტიკური მართსაჯულების ამას იმედია რომ მალე გავიგებთ. იმედია მალეს მხოლოდ იმიტომ ვამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო პროცესის სწრაფა და ეფექტურად განხორციელება და ძალიან მალე იმ შედეგამდე მისვლა, რასაც უკვე გადაწყვეტილება ჰქვია და ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მიხეილ სააკაშვილის არაჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, არამედ უკვე სიცოცხლის გადარჩენისთვის. მიხეილ სააკაშვილმა კანონმდებლობაში შესული გადაწყვეტილების საფუძველზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს და მოიხადოს სასჯელი, მაგრამ რა თქმა უნდა სასჯელი უნდა მოიხადოს ჯანმრთელად და ამ ნაწილზე მის ჯანმრთელობაზე სრულად 100% პასუხისმგებლობა ეკისრება ქართულ ოცნებას. სათანადო ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ერთი მხარე წელიწადზე მეტია იძახის ადამიანზე, რომ მკვდებაო და მეორე მხარე ერთი წელია თუ მეტი ხანი ამბობს, რომ არაფერი არ ჭირს. თუ არაფერი არ ჭირს, ავტოპში რატო არის, ხო? ანუ ორივე მხარე რაღაცა არ ვიცი. ძალიან კარგი იქნება თუ იმ მოწოდებებს, რასაც ბატონი ჰერჩინსკი სახელმწიფოს მიმართ უსაფუძვლოდ აკეთებს, ამ მოწოდებებს მიმართავდა სააკაშვილისაკენ და მოუწოდებდა სააკაშვილს, რომ შეწყვიტოს ის მიუღებელი ქცევა, რომლითაც ის გამოირჩევა ექთნების, ექიმებისა და სხვა წარმომადგენლების წინაშე და ითანამშრომლოს საკუთარი ჯანმრთელობის უკეთესად, პრობლემების უკეთესად მართვის მიზნით სწორედ პენიტენციურ სამსახურთან და იმ სამოქალაქო სამედიცინო სექტორთან, რომელშიც ის იმყოფება კომფორტულ პირობებში და ორ, ასე ვთქვათ, პალატიან ლუქსში და გამორჩეულ პირობებში. Buba Kikabidze samokhalako upanashvidebi dges da Khvalkavshotis eklesiashi gaimarteba Khuchabatski Filharmoniis didi sakonserto darbazidan gaasveneben da Anderdzis mikhedvit Veris sasaplaoze ojakhis tseurebis gverdit dakrzalaven. Munzimesi dgheebi aris sakartvelostvis postsabjota kavshiristvis da epokha ასე ითქვა, რომ ეპოქა წავიდა, მიდის, გუბა აღარ არის. ძალიან ცოტა რჩებიან თითზე ჩამოსათვლელი ადამიანები და
ragit fac buba e o chem tu smagale chem bavșo bis gmiri e mere chemi taobis gmiri gaxta da teli kvepnis gmiria Taoshi Msoplio Ekonomikuri Forumi mimdinareobs forumshi sakartvelos premier-ministri monatsileobs Irakli Gharibashvilis politikuri da ekonomikuri shinarsis shekhvedrebi ekneba mtavrobis metaorma pirveli shekhvedra Qataris sainvestitsio sazogadoebis amasrulebel direktortan uke gamarta. Მოხარული ვარ რომ უკრაინელები ასეთი მამაცები არიან. შეჭრამდე რამდენიმე საათით ადრე ვოლოდიმირ ზელენსკი მითხრა რომ ნამდვილად მზად იყვნენ და არასდროს დანებდებოდნენ. ზელენსკის ომის დაწყების დღიდან ძალიან ხშირად ვეკონტაქტებოდი. მისი მთავარი გზავნილი არის შემდეგი: იარაღი, იარაღი და კიდევ ერთხელ იარაღი. მათ სამხედრო მხარდაჭერა სჭირდებათ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი. თუ სამხედრო შეიარაღებას ძველებურად ინტენსიურად გაგზავნით, მათ რუსეთის შეჩერების პოტენციალი ძველებურად ექნებათ. 5 დღის წინ ლეოპარდის ტიპის ტანკების გაგზავნის გადაწყვეტილება მივიღეთ. თუმცა უკრაინის გაცილებით მასშტაბური მხარდაჭერის იმედი გვაქვს. ასევე იმედი მაქვს ამაში მონაწილეობას გერმანიაც მიიღებს. Having quite difficult. რთული სიტუაციის მიუხედავად ჩვენ ერთად დარჩენა შევძელით და ეს ერთიანობა პროდუქტიულია. მას ჩვენ გადაწყვეტილებამდე მივყავართ. თუ შევძლებთ უკრაინის მხარდაჭერა გავზარდოთ პირველ რიგში სამხედრო კუთხით, ვფიქრობ გამარჯვება გარდაუვალი იქნება და ეს არც თუ ისე შორეული მომავალია. უკრაინა აუცილებლად გამოიმარჯვებს და ეს გამარჯვება მნიშვნელოვანი იქნება არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ მთლიანი ევროპისთვის. თუმცა მას შეფოთებს შემდეგი ფაქტი. პუტინი აცნობიერებს, რომ ამ ომის შედეგების გამოთვლის დროს ცდებოდა. ამიტომ ახლა სასო წარკვეთილია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მას შეუძლია ეკონომიკური საჭიროებების იგნორირების ფონზე რუსეთის ყველა შესაძლებლობის და რესურსის კონცენტრირება ამ ომზე მოახდინოს. ამასთან ერთად ვშიშობ, რომ დასავლური საზოგადოება შესაძლოა ამ ომისგან დაიღალოს. ამის ნიშნები უკვე არსებობს. ამ პრობლემების ერთადერთი გამოსავალი არის, რომ ერთიანობა არ უნდა დავკარგოთ და უნდა მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც რუსეთისგან ენერგო დამოუკიდებლობის მოპოვებისკენ არის მიმართული. ჩემი ქვეყანა ამის კარგი მაგალითია. Ამას გაცილებით მასშტაბური ხასიათი უნდა ჰქონდეს. Ინსულტის თავისა და ზურგის ტვინის დაზიანების შემდგომ სარეაბილიტაციო მკურნალობა სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში დააფინანსებს. პარალელურად შეიქმნა შესაბამისი სამედიცინო ინფრასტრუქტურაც. პროექტის პრეზენტაცია დღეს ბათუმში გაიმართა. პაციენტებს უფასო მომსახურება კენ ვოლკერის კლინიკის მაღალკვალიფიციურმა სამედიცინო პერსონალმა გაუწია. პროგრამის ფარგლებში საქართველოში ყოველწლიურად 6000-მდე პაციენტი შეძლებს ინსულტის შემდგომი რეაბილიტაციისთვის საჭირო კომპლექსური მკურნალობის ჩატარებას. პროგრამა ყველა პაციენტის ის ხელმისაწვდომია და მათ შესაძლებლობა აქვთ დროულად ჩაიტარონ სარეაბილიტაციო მკურნალობა და იბრუნონ ფუნქციური უნარჩვევები და თავიდან აიცილონ მძიმე შეზღუდვების ჩამოყალიბება. ხორციელდა დაფინანსება რეაბილიტაციის დიაგნოზებისთვის, როგორიც არის ინსულტის შემდგომი მდგომარეობები, თავის ტვინის ტრავმა და ზურგის ტვინის ტრავმა. სტატისტიკურად დაახლოებით 6000 ახალი შემთხვევა გვაქვს ასეთი ქართულ რეალობაში, ვისაც ესაჭიროება მულტიდისციპლინური მიდგომა და მკურნალობა, ანუ მკურნალობასთან ერთად სარეაბილიტაციო დროული ღონისძიებები. და ეს პროგრამა ითვალისწინებს საკმაოდ ხანგრძლივ, დაახლოებით 2-5 ორთვიან კურს, რომელშიც შედის სხვადასხვა სპეციალისტების ჩართულობა, როგორც არის ფიზიკური თერაპია, ოკუპაციური თერაპია, მეტყველების თერაპია. ერთი მხრივ სახელმწიფო დააფინანსა ამ ადამიანების მკურნალობა, რაც აქამდე არ იყო ხელმისაწვდომი და ასევე არსებობს ჯგუფი, რომელმაც ხელმისაწვდომობა უზრუნველყვეს იმ კუთხით, რომ შექმნეს კლინიკები, დააფინანსეს კლინიკები, სპეციალიზირებული სარეაბილიტაციო კლინიკების მშენებლობა და გაფართოება ქსელის სახით. ბათუმში ცენტრი მოღვაწეობდა აქამდეც, თუმცა დღეს ხედავთ, რომ ახალი ინფრასტრუქტურულად მოწესრიგებული და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი ცენტრი გაიხსნა, რომელიც ჩვენს პაციენტებს და ბენეფიციარებს შესაძლებლობას მისცემს მრავალმხრივ სარეაბილიტაციო პროცედურების ჩატარების. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ირაკლი ქარქაშაძე ხელმძღვანელობს. ახალი დირექტორი კომპანიის თანამშრომლებს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ მარიამ ქრივიშვილმა წარუდგინა. ირაკლი ქარქაშაძეს ავიაციის სფეროში მუშაობის 7 წელზე მეტი პრაქტიკული გამოცდილება აქვს. აეროპორტების გაერთიანების ყოფილი ხელმძღვანელი თამარ არჩუაძე კი აეროპორტების გაერთიანების სამეთვალყურეო საბჭოს წევრი გახდა. არსებული დირექტორი გადაინაცვლებს სამეთვალყურეო საბჭოში კორპორატიზაციის პროექტის ფარგლებში, ხოლო უწყებაში
ჩემპიონატში დაინიშნა. Ახალი დირექტორი, რომელსაც აქვს დიდი გამოცდილება და განათლება ავიაციის სექტორში, იგი გაუძღვება ჩვენი ქვეყნის გაერთიანებული აეროპორტების ხელმძღვანელობას და დარწმუნებული ვარ, რომ თავის წვლილს შეიტანს ჩვენი ქვეყნის ავიაციის განვითარებაში. Მოვიდა დრო, როდესაც ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს განვითარების საქართველოს აეროპორტების გაერთიანება და იგი უნდა იყოს ხიდი ქართული ავიაციისა და საერთაშორისო გლობალურ ბაზრებს შორის და რა თქმა უნდა ადგილობრივად უნდა იყოს წამყვანი ქართული ეკონომიკის გაძლიერებაში. ჩემი მთავარი მოტივაცია იქნება ის, რომ რაჭელბა მეტი ავეკომპანია მოვიზიდოთ, რამე თუ მეტი ავეკომპანია და პირდაპირი რეისები და პირდაპირი ფრენები ნიშნავს მეტ ტურისტს. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ვირუსული ჰეპატიტების ელიმინაციის ერთობლივი სამუშაო ცენტრი გაიხსნა. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, ერთობლივი ცენტრის გახსნის გადაწყვეტილება საქართველოს ცეჰეპატიტის აღმოფხვრის სახელმწიფო პროგრამის მნიშვნელოვანი წარმატების აღიარება და საერთაშორისო პარტნიორების მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა. ცენტრის სტატუსის მინიჭებით საქართველოს ენიჭება ჰეპატიტების აღმოფხვრის ეროვნული გეგმებისა და ტესტირების სტრატეგიების შემუშავების, მონიტორინგის, დიაგნოსტიკური ლაბორატორიული შესაძლებლობების გაძლიერებისა და წარმატებული გამოცდილების გაზიარების უფლება და პასუხისმგებლობა. 4.8 მილიონზე მეტმა მოქალაქემ გაიარა სკრინინგი. 79.000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო უახლესი ანტივირუსული მკურნალობა და განკურნების მაჩვენებელი თითქმის 100%-ია. ჯერაც საქართველოს შეძლებს კიდე უფრო დიდი წვლილი შეიტანოს ევროპის რეგიონში ვირუსული ჰეპატიტის ელიმინაციის საქმეში. ცენტრმა მიიღო არაერთი აღიარება, მათ შორის ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრებისგან და ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ ქვეყანაში მოხდეს მობილიზაცია რესურსის და ამოცანები, რომელიც დაგეგმილია ცეჰეპატიტის ელიმინაციისთვის, მიღწეულ იქნას 2025 წლისთვის. სათამაშო ცენტრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია იქნება პრაქტიკული ხედვა, პრაქტიკული ნოუ-ჰაუ, ესე ვთქვათ, შესთავაზოს ამ ქვეყნებს, თუ როგორ უნდა მოხდეს ცეჰეპატიტის ელიმინაციის სტრატეგიის პრაქტიკაში დანერგვა. ეს დიდი მოვლენაა და მხოლოდ აქ მომუშავე გუნდის აღიარებას სცილდება. ეს არის მაღალი დონის პოლიტიკური ვალდებულებების შესრულების, აქ დასაქმებულთა მაღალ პროფესიონალურად მუშაობის, ადგილობრივ და საერთაშორისო დონეზე ეფექტიანი თანამშრომლობის, საჯარო თუ კერძო სექტორის, საზოგადოების წარმომადგენელთა და პაციენტთა ასოციაციების ერთობლივი მუშაობის შედეგი. ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამაყობს, რომ მხარს უჭერს მეცნიერების, ექიმების, სამოქალაქო საზოგადოებისა და მოქალაქეების ერთობლივ ძალისხმევას საქართველოში ვირუსული ჰეპატიტის აღმოსაფრთხოელად. ჩვენ მოუთმენლად ველით ამ პარტნიორობის გაგრძელებას შეერთებულ შტატებსა და ჰეპატიტის ელიმინაციის ერთობლივ სამუშაო ცენტრს შორის. ამ მცდელობებმა გააუმჯობესა საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ სტაჟირების პროექტის ფარგლებში 30 ადამიანი დაასაქმა. თეა წულუკიანმა მორიგი სტაჟირების კონკურსის გამოაცხადა ვაკანტურია 156 პოზიცია, მათ შორის 112 ანაზღაურებადი. მინისტრმა ახალგაზრდების დასაქმების მნიშვნელობასა და პრიორიტეტებზე ისაუბრა. შაშან 30 ახალგაზრდა ერთი მეორეზე საუკეთესო ჩვენი ახალი თაობის წარმომადგენელი გამოვარჩიეთ, მიიღეთ სტაჟირებაზე და თითოეული მათგანი უკვე არის ჩვენი სამინისტროს დიდი სისტემის თანამშრომელი დღეს. ეს ახალგაზრდები აქ არიან დღეს წარმოდგენილნი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი ჩვენზე უკეთესად აუხსნიან თავიანთ თანატოლებს, თუ რა გულისხმობს ეს სტაჟირების პროგრამა კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროგრამაში მონაწილეობა. ჩვენ 2023 წელს კვლავ აცხადებთ დღეიდან უკვე სტაჟირების პროგრამას, ხვალეს განაცხადები უკვე გამოქვეყნდება. სტაჟორად მიიღება საქართველოს მოქალაქე, რომლის ასაკი არ აღემატება 25 წელს და რომელიც აკმაყოფილებს საკვალიფიკაციო მოთხოვნებს. ასევე უნდა ითქვას, რომ ხანგრძლივობა სტაჟირების განისაზღვრება კონკრეტული პოზიციების გათვალისწინებით და იგი არის როგორც წესი ერთი თვიდან ერთ წლამდე ვადით. სტაჟირება გაგრძელდა დაახლოებით 3 თვის განმავლობაში. ახლა უკვე შემოთხოვს უკვლევებით დასაქმებული პირი და ვფიქრობ, რომ მართლაც დიდი პრივილეგია ვმუშაობდი აქ, სადაც ქვეყნის მოყვარული ადამიანები, სახელმწიფოს მოყვარული ადამიანები მუშაობენ იმისთვის, რომ წარსული დაუკავშირდეს თანამედროვეობას.
Ucrainis prezidentis administraciei smrčevelma Alexei Arestovichma gadetgomis shesakheb gantskhadeba dazera. Arestovichi informatsia socialur kselshi avtseleps man gadetgomis motkhovnit prezidentis aparatis ukhros Andrei Ermaks mimartam. Minda civilizebuli ktsevis magaliti vachveno printsipuli shetsdoma shesabamisat gadetgoma tsers Arestovichi amastan. Arestovichi socialur kselshi ert-ert komentars tsers bolos rodesats mezamovedi tvenakhivri shemdeg omi daiqo. Nakhot ra mokhdeba amjerat aghnishna Arestovichma. Ucrainis prezidentis administraciei smrčevelma 16 ianuarie ganatskhada rom raketa romelits Ucrainis khalak Dniproshi sacxovrebel korpus mokhta Ucrainis saaero tavdatsvis sistemam chamoagdo da datsemisas apetkda mogvianebit am ganatskhadebis gamo Ukrainis radashi prezidentis ofisis khemzvanelis smrčevlis Alexei Arestovichis gadaqenebis motkhovnit khelmoqerebis shegroveba daiqas dges Alexei Arestovichma raketis chamogdebasan dakavshirebit tavis ganatskhadebas seriozuli shetsnoma uzoda da Dnipros mosakhlaobas botishi mouxada. Ucraina și Brzola solidaristui sam drom de grțel deba Ucrainului de azorvis informației tu Vladimir Putin ma Ucraini sa ocupați o țale bis ahlat danișnul metaur soalere Gerasimov Stonbasis mart am de dacă avea bis cancar guleba mista sa hemți posa sa zura sam sa huris cunobit că Bielarusi am droistui terț mediata si rusi sam hedro im opeba usaptoa bis sam sa hurma da iți o informații și groveba im rusi sam hedro bis sa ha problemați din improze dart ma muam zeta stea gana horțieles. Ucrainii susaptoebii samsahurma uke daitsko informatsiis dadgena im rus samkhedroebze, romlemats momzades da ganakhortsiles es dartkma. Ejgareshia rom qvela visats sam samkhedro danashaulshi miuzgvis brali gamoulindeba da pasukhsagebs. Es dartkma Dniproze, ise rogorc sva mzgavsi dartkmebis sisqli samartlis saertashorisos sasamartlos jurisdikcias ekvemdebareba. Chven viqenebt qvela khelmisazdom shesadzleblobas, rogorc eronuls, ise saertashorisos, rata qvela rusma mqvelma, qvela vins gatsems da astrulebs araketo terroris bzanebs. Ჩვენი ხალხის წინააღმდეგ კანონიერი განაჩენი მიიღოს და დაისაჯოს. Ის რაც ტრიპროში მოხდა, ის რაცაც რუსეთი ამზადებს ომის ინიციატივის ხელში ჩასაგდებად, ის რომ საბრძოლო მოქმედებები ფრონტის ხაზზე ახალ თავდაცვით მომარაგებაში ახალ გადაწყვეტილებებს მოითხოვს, ყოველივე ეს ხას უსვამს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია უკრაინის დამცველთა კოალიციის წევრთა ძალისხმევის კოორდინირება და გადაწყვეტილებების მიღების დაჩქარება. Atomuri energiei საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელიც უკრაინაში იმყოფება, ამბობს, რომ უკრაინაში ენერგო უსაფრთხოება, განსაკუთრებით კი უსაფრთხოება ატომურ სადგურებზე პრიორიტეტულია. Rafael Grossman უკრაინის ენერგეტიკის მინისტრთან ერთად იუჟნო უკრაინსკში ატომური ელექტროსადგური დაათვალიერა. ვიზიტის მთავარი მიზანი კი სადგურზე არსებული ვითარების შეფასება იყო. Rafael Grossman-ის თქმით, სააგენტოს თანამშრომლები უკრაინაში დარჩებიან, რათა ატომური სადგურები სა�ჭირო ტექნიკური მხარდაჭერა, ასევე საჭირო მოწყობილობების წოდება და გამართული მუშაობა უზრუნველყონ. Დიდი ბრიტანეთი უკრაინას Challenger 2-ის 14 ტანკს და ასობით სხვა ჯავშან მანქანას გაუგზავნის, მათ შორის ჯავშან ტრანსპორტიორ Bulldogs. პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მდივანმა განაცხადა, რომ ლონდონისგან კიევი ასევე მიიღებს 20 მილიონი ფუნტის ღირებულების დრონებს, 100,000 საარტილერიო ჭურსა და ასობით რაკეტას. Დღევანდელი პაკეტი მნიშვნელოვნად ზრდის უკრაინის შესაძლებლობებს. Ეს ნიშნავს, რომ მას შეუძლია რუსეთის ძალების შეკავებიდან უკრაინული მიწიდან მათ განდევნაზე გადავიდეს. ვიმედოვნებ, უკრაინისთვის ლეოპარდორის ტანკების მიწოდება სხვა მოკავშირეებიც შეძლებენ, მათ შორის პოლონეთი და ფინეთი. Ეს საკითხი დამოკიდებულია გერმანიაზე, რომელიც ტანკების მწარმოებელია. Ამასთან, ბრიტანეთში მომზადებას კიდევ 20,000 უკრაინელი სამხედრო გაივლის.